დღევანდელ რემარკას მოკლე იგავარაკით დავისხმთ. თბილისის მერი გიგი უგულავა და შინაგან საქმეთა მინისტრი ვანო მერაბიშვილი დაძმობილდნენ. გაუდგნენ გზას. ბევრი არის თუ ცოტა ერთ რესტორანს მიადგნენ. მერაბიშვილი ახტა დახტა და რესტორანში შეხტა. უგულავაც ახტა დახტა და ისიც შეხტა. ცოტა ხანში იმავე რესტორანს ექიმები მიადგნენ. იმათაც ის კუპეს და ისინიც მშვიდობით შეხტნენ. ღორის, მუხის, ყვავის, კატის და სხვა ფაუნის დახმარება არავის დასჭირვებია. ახტომა, დახტომა, შეხტომა ორგანიზებულად და ერთდროულად ჩატარდა. Ал ресторанта ჟურნალისტები შეგროდნენ. ისინი სახტენ დახტრენ, მაგრამ ვერ შეხტნენ. კარი დაკეტილი დახტეთ. ციგარა არ ყავდათ, ამიტომ კარის შემტრევა ვერ მოახერხეს. ჩამოსხდნენ კიბეზე და მწარე დატირდნენ. არავის დაუმშვიდებია. დიდხანს ისხდნენ, თუ ცოტა ხანს რესტორნის კარი გაიღო, დაძმობილებულები ისევ ახტნენ დახტნენ და შავანქანებში შეხტნენ. ექიმებმაც კუპსკუპით სცადეს ტერიტორიის დატოვება, მაგრამ ჟურნალისტები რუსი ჟურნალისტები იქნებოდნენ. გზაზე სავარცხელი დააგდეს და რამდენიმე გზაავნეული მედიკოსის ჩაწერაც მოახერხეს. Журналистებისთვის დახურული იყო შეხვედრა? რა, ანუ რატო არ შეიძლება შემოხვდეთ? უკაცრავ, თქვენ ესწრებოდით შეხვედრას, მაინტერესებს ჟურნალისტებისთვის დახურული იყო თუ არა? ანუ თუ შეგიძლიათ მითხრათ, რაზე იყო საუბარი? თუ რა გაკეთდა წლების მანძილზე? თუ შეგიძლიათ მითხრათ, რაზე იყო საუბარი? კითხვები ძირითადად არ დასრულდა. ამომწურავად იყო მოხსენება. კითხვის ყველა სფეროზე თბილისში. და საქართველოში. შემდგომ გამოიყარეთ ასე. სამედიცინო სფეროსი და ყველა. სამედიცინო სფეროსთან დაკავშირებით თქვენ არ თქვენიეთ შეკითხვა? არა, შეკითხვა იყო იმდენად ამომწურავი იყო ყველა ინფორმაცია. მეკითხეთ. კითხვები არ დასრულა? არა, არანაირი. თქვენ არ ქონდათ კითხვა არაფერი? წესით იგავარაკი მოკლედ დასკვნით, ეგრეთ წოდებული მორალით უნდა დასრულდეს, თუმცა რთულია იპოვო მორალი ამ მორალურ ისტორიაში.